საზოგადოებრივი ტრანსპორტი თბილისში არის თემა, რომელიც ალბათ ყველა ადამიანს ყოველდღიურად და დღეში რამდენჯერმე ეხება. რა დაკავშირებულია იმ პრობლემებთან? როგორც ისეთ პრობლემებთან, როგორც არის გადატვირთული საზოგადოებრივი ტრანსპორტი, თუმცა მე პირადად წინააღმდეგი ვარ ამ ტერმინის გამოყენების, იმიტომ რომ ვფიქრობ, საზოგადოებრივი ტრანსპორტი კი არ არის გადატვირთული, არამედ არის არასაკმარისი იმ მოსახლეობისთვის, რომელიც თბილისში ყავს. და მით უმეტეს ეს რაოდენობა არის მზარდი. საზოგადოებრივი ტრანსპორტი თავისი იდეით სინამდვილეში დღეს რაც გვაქვს თბილისში საკმაოდ არასაზოგადოებრივი არის. ყოველწლიურად თითქოს რაღაც იცვლება საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ხედავთ რომ იცვლება მათი დიზაინი ან ფერი, თუმცა შინაარსობრივად, თვისებრივად ცვლილებები ნაკლები არის, ადგილი ისევ არსად არ არის.